მე მაქვს ერთი შეკითხვა ხო შეიძლება დიდი შეკითხვა იყოს ან დიდი პასუხი დაჭირდეს მაგრამ ჩვენ ხშირად ვილაპარაკი ამაზე და მე ობიექტურად მაინტერესებს შენი აზრი დაალაგებული და ჩამოყალიბებული სახით აი ცირა მაინტერესებს რა განსხვავება საბჭოთა სკოლას პოსტსაბჭოთა სკოლას რომელიც ჩვენ 90-იან წლებში გქონდა და დღევანდელ სკოლას შორის რომელიც ამ წუთას გვაქვს ანუ იცით ამ კითხვის ფარგლებში რა მაინტერესებს რა მიზანს ისახავდა სხვადასხვა დროს სკოლები საბჭოთა სკოლა რა მიზანს ისახავდა შენი აზრით რა მიზანს ისახავდა პოსტსაბჭოთა სკოლა თუ მას საერთოდ რამდენი მიზანი ჰქონდა და დღევანდელ სკოლას რა მიზანი აქვს ანუ სისტემას რა მიზანი აქვს რა რისი მიღება უნდა დღევანდელი სკოლები რამე შეიცვალა თუ არა რამე შეიცვალა თუ არა ამ თვალსაზრისით ოკეი, ამაზე მე შეხედავს აი ვიდეო მაქვს ჩაწერილი და მე ალბათ ჯერ კომენტარებში ჩავაგდოთ ეს ვიდეო, რაღაც ამდენი თვის წინ მაქვს ამაზე ნალაპარაკები. მათ შორის ჩვენც კი ხშირად ვისაუბრია, ანუ საბჭოთა სკოლის მიზანი დღევანდელი გადმოსახედიდან უკვე მარტივად არის გარკვეულად. ანუ საბჭოთა სკოლა იყო დაწესებულება, ანუ ჯერ საბჭოთა კავშირის რა მიზანი ქონდა, ხო? აი ზუსტად იმ იდეოლოგიაში რომ დაერწმუნებინა ადამიანები თან 150 მილიონი ადამიანი უნდა დაერწმუნებინა სიგიჟეში, ხო? შესაბამისად სკოლის ამოცანა უნდა ყოფილიყო, რომ სეგრეგაცია გაეკეთებინა ბავშვების აკადემიური უნარების მიხედვით. ანუ სკოლის სასკოლო პროგრამა იმდენად რთული იყო და იმდენად გადატვირთული იყო, რომ ამ პროგრამის დაძლევა საშუალო მონაცემების, საშუალო ინტელექტუალური მონაცემების ბავშვს ფაქტობრივად არ შეეძლო. მაგრამ ძალიან კარგი იყო იმისათვის, რომ გამოევლინას განსაკუთრებული აკადემიური უნარების მქონე ბავშვები. ისეთი ბავშვები, რომლებსაც ნიჭი ჰქონდათ საბუნებისმეტყველო საგნებში, მათემატიკაში და ასე შემდეგ, რომლებსაც მომავალში თავად სისტემა კონკრეტულ ადგილებს უმზადებდა. ეს იქნება გამოყენებული იქნებოდა სამხედრო სამრეწველო კომპლექსში, სამუშაოთ მეცნიერებაში თუ ასე შემდეგ. ანუ ეს ვინც დაძლევდა საბჭოთა საგანმანათლებლო სკოლას, გასაგები იყო, რომ ამ ბავშვს აკადემიური უნარი აქვს. ხოლო ყველა დანარჩენს, რომელიც ამ პროგრამას საერთოდ ვერ ძლებდა, არანაირი პრობლემა არ იყო. ჩვეულებრივად შეუერთდებოდა ესეთი რიგითი ჰომოსოვეტიკუსების რიგებს. კოლმეუნეები იქნებოდა პროლეტარები, პროლეტარიატი იქნებოდა თუ ასე შემდეგ და თავის ცხოვრებაში, ანუ სკოლის ამოცანა იყო, რომ აიმ 10 წლის განმავლობაში სრულად ჩაეხშო ადამიანში აზროვნების უნარი და სურვილი. ანუ არანაირი აზრი არ უნდა ქონოდა, ანუ ბავშვი რომ გამოდიოდა საბჭოთა სკოლიდან, მას უნდა ცოდნოდა, რომ არაფერს აზრი არ აქვს, იმიტომ რომ 10 წლის განმავლობაში ვერაფერი ვერ გაიგო, ხდები? ანუ არანაირი გადაწყვეტილების მიღების უნარი არ უნდა ქონოდა, არანაირი საღი აზრის უნარი, ანუ ფაქტობრივად იყო ესეთი, აი საკეპი მანქანა, რომელიც ფარში უნდა გამოსულიყო, ხო? ხოლო დანარჩენები, თქვათ, რაღაც ფიზიკოსები იქნებოდნენ თუ მათემატიკოსები, წავიდოდნენ და რაღაცა სპეციალურ ინსტიტუტებში სამეცნიერო და ასე შემდეგ, დაიწყებდნენ მუშაობას და გახდებოდნენ ჩვეულებრივი ინტელიგენციის ნაწილი, ანუ საბჭოთა წითელი ინტელიგენციის ნაწილი. ნუ მათ შორის რაღაცა ნაწილი სამხედრო ინდუსტრიული. ხო, ხო, ხანდია. ანუ წაადგებოდა რაკეტების აწყობას. ამას ძალიან მყარდა ხოლმე და სწორად და სტატიაც აქვს დაწერილი კახას ბენდუქიძეს, რომელიც აი უბრალოდ იგივე ამბობდა რა მიზანი იყო რომ საბოლოო ჯამში გასაგებია რომ ეს იყო რაღაცნაირი პრივილეგია საბჭოთა სკოლის მიერ მიცემული იმ ადამიანს სტიმული ხო ჭირდება ადამიანს ნებისმიერ ნებისმიერ მიშველობა არა ეკონომიკური სისტემაა ქვეყანაში ამ ხალხს ეკონომიკური სტიმული გახდა ის რომ საბოლოო ჯამში მიიღებდნენ რაღაცა 5-4-იან თუ რაღაცა ბინას უფრო მალე ვიდრე დანარჩენი პროლეტარიატი რაღაცა უფრო რაღაცა ხო ანუ სტრაფად გაევლინდნენ კარიერულ რაღაცა საფეხურებს ვიდრე რიგითი საბჭოთა ადამიანები ხო ანუ შესაბამისად ეს ამ ადამიანებისთვის პრივილეგიების მიღების ყველაზე მარტივი გზა იყო თავიანთი გონებით ეს იყო საბჭოთა შეთავაზების იგივე ადამიანები რომლებიც შეიძლება ძალიან მაგრები ყოფილიყვნენ სამ მეცნიერებს რომელიღაც და აქში ჩვეულებრივი იდიოტები იყვნენ როგორც მოქალაქეები ანუ როგორც მოქალაქეები არანაირი აზრი მათაც არ მოეკითხებოდათ კი გადასარევა შეიძლება იდეაში ჩანს კიდევ ხოიდაში საბჭოთა ინტელიგენციას საბჭოთა ინტელიგენცია რასაც დღეს ვეძახით ანუ სულად უგონო ადამიანები რომლებიც კონკრეტულად რაღაცით გამოიჩენენ ერთ სფეროში მაგრამ სხვა რაღაცებში აზრი არ მოეკითხებოდათ აზრი არ მოეკითხებოდათ არანაირი ისევე როგორც მაგალითად საბჭოთა კავშირის გრევის შემდეგ თქვა 90-იან წლებში ანუ საერთოდ კოლაფსი იყო. ანუ ამ კოლაფსის პირობებში უბრალოდ ისე მექანიკურად ფუნქციონირებდა სკოლები მთელი, ანუ ინგრეულა სინამდვილეში არტებებოდა რაღაც კატასტროფული მდგომარეობა, მაგრამ კანონმდებლობის თვალსაზრისით არაფერი არ შეცვლილა. ან სისტემის თვალსაზრისით არაფერი არ შეცვლილა. რაც ბოლო პერიოდში მოხდა, უბრალოდ გასაგები გახდა ადამიანებისთვის, რომ
განათლება არის მნიშვნელოვანი. ანუ 90-იან წლებში ამის შესახებ არ ვიცოდით. იმიტომ არ ვიცოდით, რომ ყველაფერი რაღაც თუ სადმე დანიშნვაზე იყო საუბარი ან თანამდებობაზე ან წინსვლაზე და ასე შემდეგ, მაინც ხდებოდა ნეპოტიზმით და აქედან გამომდინარე 90-იან წლებში ვერ მივხვდით განათლების მნიშვნელობას. მაგრამ ძალიან კარგად მივხვდით განათლების მნიშვნელობას უკვე 2000-იან წლებში. ანუ 2000-იან წლებში უკვე გაჩნდა იმაზე მოთხოვნა, რომ ადამიანს რაღაცა ცოდნა და ანუ მარტ კომპიუტერი და ინგლისური თუ იყო თავდაპირველად რაღაცა ძირითადი მოთხოვნები, მერე უკვე სხვა რაღაცა ცოდნაზეც და განათლებაზეც და აზროვნების უნარზე იქნებოდა თუ აი წაღარა უნარებით ჩამოთვალე რაც არის განათლების ამოცანა, ნუ ის ადამიანები რომლებიც რაღაცა ფორმით სკოლის გან სწორედ მიუხედავად ამ უნარებს ფლობდნენ, ისინი ბევრად უფრო წარმატებულები ხდებოდნენ. შესაბამისად, მათ შორის უნივერსიტეტებში ჩაბარება, ის ხდება საზღვარგარეთ თუ პრესტიჟულ ქართულ უნივერსიტეტში ჩაბარება, უკვე დაკავშირებული გახდა ცოდნასთან.